Սաղոմշի դոբիսը տելեկոմպանի է գուրջյանի ստուդիդը նախալամբևս նինո սանմի է շուլի կագացնըպտ։ Հոտորի զապ, ուրզենը չաժը ժիլիակ։ Սետխա գուրջյանիս ռայոնշի ռազիանի միատգա բելիս ծիխես կալա ուր չաշի անստա վաչնա ձիանս։ Երդի ոտ խմոցին պրոցենտի մայնց գապուչե բուլի աչ, սամ եմ լիսետաց հրկա գապուչե բուլի։ Շևարդնածիս թաղովիս պոլիտիկոսեպի պոլիտիկի դան ունդացավիդնեն գանացխտա գիյորգի վաշածեմ դա նացիոնալուրի մոծրավովա դատովա, ռատո մի իղոյս կատացխտիլեբա նացիոնալուրի մոծրավովի սերթերթմա լիդերմադա ռոգոր գամոյի խմաուրա մաս Սակարթոլոս խոպիլի պրեզիդենտի։ Մոյ աղմուշտի մարդալի ես արիս ծխադի։ Ախետիս գուբերնատորիս խոպիլի մուադգիլ է խելի սուպլեպաս դեղունաշի ադանաշա ուլեպս դա ռեպուտացիի շելախույստույս սասամարդլոշի իչի ուլեպս, թեք սմաջար գադադեբուլի պրոցեսի դա ուզենայսի Ես արի պիրոնելիս դեղմիս կլասիկորի մագալետի։ Հոմիցի ռոգոր միջեր սանատի դատխոյվը դա արմիտ խավարի թուչե մի ծմախար։ Հարդ կասատ խովարի անդասակործի նեբելի է, ձեպտ մեոր է նախևարս դեմոգրապի ուլի գանվի թարեբի սա ագենտո ոջախի շեկունաշի մարդի ուատ դագեղ մարեպատ, ռա ունդա գահակետոն մարդոխելա ադամիան էվմա իմի սատույսրոմ մատույս Ուպրո կարգի եքնեմա։ Հեկլա մար ունդայի ոս է սայիտի սատույս, ունդայի ոս շետ դեգին ունդայի ոս միղերպուլի։ Ախալգազրուբա իխրեվա ձիրթադաց խուարամիսք են, ույնայիտը նարարիս ծամախալիս է բելի։ Ախալգազրդեպիս Հեպիրադած զալիան մակլիարով գուրջանաս հարգարջն է սպորտ կոմպլեկս, ամ բիբլիոթեք էպ շաղար արսես թանամետրովեց իգնեմի լիտերատուրասակի տխավի։ Պեստիվալի գուրջանի որի է թաստեքուսմետի։ Եթերջյատ էլեկոմպանի է գուրջանիս մթավարի սային պրմծիո գամուշեպա։ Ստիկիակ ախեջի սետղան վելի սիխեշի խութաս հեկտար զեմետ պարտոպս է գաշենեբուլի էրծլիանի դա մրավոլ ծլիանի մոսավալի գանատգուրը, ծիրիտադա դազիանեբուլի է վազիս նարգավեպի։ Մոսախլովիս ինպորմացի ստիկիա մոսավուլիս Վելիս սիխեսը դավաչնածի անշի խելի սուպլեպաս դախմար է բաստխով են ռատգան, մա թիտքմիտ պանքիս վալեպի ակութտա էս զարալիք իդե ուպրո դիտ ու իրթատ դաց ուեպատ։ Հոտորի զապ, ուրզենի չաժը ժիլի, Ձեր անրայի ուակամ ներոգորավ ծխորովից, ամի շեմ դեկ ամունանգոս ծխորովից։ Ախմար է բաս մովից խոտ խելի սուպլեպից գան շույլով։ Մաշրա այի խոնդած խարշի, գազակ խարոնդած ակխոցը։ Մեծի սխարա, ամ գաչի իրաբուլ Հելի դղե մինդորսի վա, դղե գամի, մինդորսի, մինդորսի դա եղե, ծեցկի սացեն անդողով դգա ամագրամի կատ չուլի առալի, ուլատ խելպաս ուղթի անդու ռոգուա ազ երավա։ Այի շուլո շեն վերախիլավ էրդի ոտ խմոցին պրոցենտի մայնց գապուչե բուլի աշ, սամ եմ Ան ծամլեմի սախմար եմ ամոգցել, անակ ամուշավուն է սետվիսացին ագմտեք ու ամոգմեն դոնցես իրատ։ Ենախ շույխավի, պատարա ուրծլիաննի վազի մակուշի մա շույխավի կատա, թի ու նախևար սահատամդեք ինագամ գագրձենդա։ ինտենսի ուրատ մոգիով է, սեղա թանխալին դելի դղեզի ծարի դա մոգիտ է ուլի խարմ զերով, դա խետոս բերի գամոչին է բա ուպրով ուգետիսը թրան դենի ագապջ է ուլի արոգորայի դարանայիրատ։
შევარდნაძის თაობის პოლიტიკოსები პოლიტიკიდან უნდა წავიდნენ. ამის შესახებ დეპუტატი გიორგი ვაშაძე აცხადებს, რომელმაც დღეს ნაციონალური მოძრაობა დატოვა. პარტიიდან წასვლის მიზეზებზე საუბრისას ვაშაძემ განმარტა, რომ ნაციონალური მოძრაობა კაბინეტური ანკლავის მართველობის ხელშია და შორს არის იმ იდეალებისგან, რაც მას საწყის ეტაპზე ჰქონდა. ვაშაძემ საგანგებო ბრიფინგზე რამდენჯერმე აღნიშნა, რომ ნაციონალური მოძრაობის დახურული კაბინეტური სისტემა ივანიშვილის მართველობას უწყობს ხელს. ვაშაძის გადაწყვეტილებას ეხმაურებიან ნაციონალურ მოძრაობაში და მიზეზად წყენას ასახელებენ. განცხადება ყოფილმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმაც გააკეთა. მე მივიღე ეს გადაწყვეტილება, ვთქვი, გარანტირებულ ადგილზე პარლამენტში უარი, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ეთისკამი არაფერს არ გადაწყვეტს და ვფიქრობ, რომ საქართველოს პოლიტიკაში დასამკვიდრებელია სულად ახლებური მართვის სისტემები და სულად ახლებური კულტურა. ეს ხო ფაქტია, რომ ქვეყანაში არის ძალიან რთული მდგომარეობა უპერსპექტიობისგან და ის მთავარი მიზეზი არის ჯიბის მთავრობა, ბიძინა ივანიშვილის ჯიბის მთავრობა. მე ვერ ვხედავ უკვე კაბინეტურ მართველობაში ჩაკეტილ ნაციონალური მოძრაობის მომავალს და აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ უნდა დავიწყოთ ახალი მიზეზი. მიმაჩნია, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საპარლამენტო ფრაქციის ცალკეული წევრების დროდადრო ხმაურიანი გასვლა თავიდან ბოლომდე ოლიგარქ ივანიშვილის თამაშია. ეს სხვა არაფერია თუ არა მანევრები ყურადღების გადასატანა და დაბნეულობის შესატანად ჩვენ მრავალრიცხოვან მხარდამჭერებში, განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა. კახეთის გუბერნატორის ყოფილი მოადგილი ამჟამინდელ ხელისუფლებას პოლიტიკური ნიშნით დევნაში ადანაშაულებს და ღირსების დასაცავად სასამართლოში სარჩელი შეტანას გეგმავს. გიორგი სიბაშვილი სხვადასხვა ინსტანციის სასამართლოს 7 მოსამართლემ უდანაშაულოდ ცნო. საბოლოო გადაწყვეტილება კი უზენაესმა სასამართლომ გამოიტანა. მას ბრალი უფლება მოსილების ბოროტად გამოყენებასა და სახელმწიფო ქონების მართლსაწინააღმდეგო მითვისება გაფლანგვა შედებოდა. თემას ეთერთეთრაძე განაგრძობს. მე აღმოჩნდი მართალი, ეს არის ცხადი. ეს უზენაესი სასამართლო საკასაციო პალატამ საბოლოოდ დაადასტურა. კახეთის გუბერნატორის ყოფილი მოადგილე გიორგი სიბაშვილი სხვადასხვა ინსტანციის სასამართლოს 7 მოსამართლემ უდანაშაულოდ ცნო. საბოლოო გადაწყვეტილება კი უზენაესმა სასამართლომ გამოიტანა. მისი განცხადებით ხელისუფლების შეცვლის შემდეგ პოლიტიკური ნიშნით დევნიდნენ და მას და მის ოჯახს სრუბრალდებების გამო მორალური ზიანი მიაყენეს. მე არ მინდა ახლა თქვენი ეთერის საშუალები და ზოგადად ვინმე თქვა ასე იცი ეს წამებულის გვირგვინს იდგავს, მაგრამ ახლა შეიძლება ბანალურად ჟღერდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მაქვს ოჯახი, ამ ყველაფერს ამ 3 წლის განმავლობაში შეეწინნენ ჩემი ოჯახის წევრები და მე საბოლოო ჯამში ალბათ ჩემი ღირსების დასაცავად, რომელიც მე სასამართლოში საკმაოდ ღირსეულად დავიცავი საკუთარი თავის მეშვეობით, კვლავ შევეცდები, რომ მე ამ შემთხვევაში ჩემი ღირსება კვლავ დავიცავ. 2013 წლის 30 იანვარს, ზუსტად 3 წლის წინ, კახეთის გუბერნატორის ყოფილი მოადგილის გიორგი სიბაშვილის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. მას ბრალი უფლება მოსილების ბოროტად გამოყენებასა და სახელმწიფო ქონების მართლსაწინააღმდეგო მითვისება გაფლანგვაში ედებოდა. თელავის რაიონული სასამართლოს მოსამართლე მამუკა წიკლაური გიორგი სიბაშვილის სისხლის სამართლის საქმეს 2 წელი იხილავდა. სასამართლო პროცესზე, სადაც მხარეებს დასკვნითი სიტყვა უნდა წარედგინათ, პროკურორი გიორგი ლილუაშვილი არცხადდებოდა, რის გამოც პროცესი 16 ჯერ გადაიდო. ეს იყო თეთრი, შავი ძაფით თეთრზე ნაკერი რაღაცა არასრულფასოვანი ქაღალდების დასტა. 4 წლის განმავლობაში პიროვნების მიმართ ასეთი ფორმის დევნა, მაშინ როცა მე ჯერ კიდევ ბრაგებული სტატუსის მყოფი ვიხვეწებოდი, რომ მოვიდეს პროკურორი და თუ დამნაშავე ვარ დამიჭირეთ, მე როცა პერფორმანსების დარგმა დამჭირდა, რომ თუ თქვენ არ შეგიძლიათ, აგერ მე თქვენს მაგივრად დავიდებ სასამართლო საზოში. ეს არის პიროვნების დევნის კლასიკური მაგალითი. მას უხრი უნდა აღგოს სახელმწიფო ბრალდება, ვინც მე ამ მდგომარეობაში მიმიყვანა და კახეთის გუბერნატორის ყოფილი მოადგილე იმ ადამიანების დასჯა სითხოს, რომლებმაც ცილი დასწამეს და მორალური ზიანი მიაყენეს. იგი ღირსების დასაცავად სასამართლოში სარჩელი შეტანას გეგმავს. თუ ხართ ჯერ გასათხოვარი ან დასაქორწინებელი, ეძებთ მეორე ნახევარს. დემოგრაფიული განვითარების ეროვნული სააგენტო გთავაზობთ, რომ იპოვოთ თქვენთვის სასურველი გარეგნობის და მონაცემების მქონე საქმრო ან საცოლე. მეტი შესაძლოა კარს თავად მოგადგეთ, თუ გადაიღებთ ფოტოს ატვირთავთ სააგენტოზე, თან დაურთავთ თქვენს გარეგნულ მონაცემებს და ასევე იმ მოთხოვნასაც, თუ რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს თქვენი მომავალი მეორე ნახევარი. დეტალურად მსურველებმა როგორ უნდა გააგზავნონ ანკეტა, რა ინფორმაცია უნდა ჩაწერონ,
როგორ მოხდება წყვილების შეხვედრა და ერთმანეთის გაცნობა, რა გამოცდილება აქვს სააგენტოს ხელმძღვანელს, რომელიც ამ ინოვაციურ პროექტს იწყებს, დეტალურად გვიამბობს საქართველოს დემოგრაფიული განვითარების ფონდის პრეზიდენტი დავით ხიზანიშვილი. მანამდე კი ვნახოთ ეკა თეთრაძის მიერ მომზადებული სიუჟეტი. ბროლიასი მეტი მაქვს. ხომ იცი როგორ მიჭირსა მათი გათხოვება და არ მითხრა ვარი თუ ჩემი ძმა ხარ. მალე ოჯახის შექმნის მსურველებს ფეხბედნიერი მეკვლის ზევნა აღარ დასჭირდებათ. ამაზე საქართველოს დემოგრაფიული განვითარების სააგენტო იზრუნებს. გარეგნობის ჰოროსკოპისა და სხვა პიროვნული თვისებების შესახებ საკუთარ ფოტოსთან ერთად დაოჯახების მსურველმა სპეციალური ანკეტა უნდა შეავსოს და ელექტრონულ ფოსტაზე გადააგზავნოს. გურჯაანელი გიორგი ირემაშვილი სააგენტოს დახმარებით ოჯახის შექმნას არაპირებს, თუმცა იდეა მოსწონს და ფიქრობს, რომ ეს განსაკუთრებით მორიდებულ ადამიანებს წაადგებათ. ხალხი, რომელიც ნაკლებად აქტიურობს საზოგადოებასთან სხვადასხვა მიზეზების გამო, იმათვის უფრო კარგი იქნება რა. და იგივე საიტები არის, სხვადასხვა საიტები, რომლებიც ნებსით უნებლიეთ იგივე საკეთებენ, მაგრამ გააჩნია ისინი როგორ გააკეთებენ და რას გააკეთებენ. ხალხო, რეკლამა არ უნდა იყოს ეს საიტისათვის, უნდა იყოს შედეგი, უნდა იყოს მიღებული. Or until you're 27 and a half years old. Then marry the next girl that is better than any of the first 15. სააგენტოს საშუალებით ოჯახების შექმნა მსოფლიოს წამყვან ქვეყნებში კარგად აპრობირებული მეთოდია. გაცნობის საიტის შესახებ საქართველოში ჯერ ბეურმა არ იცის, თუმცა ამ ფორმით ოჯახის შექმნაზე მოსახლეობას საკუთარი პოზიცია აქვს. ახალგაზრდები გაიცნობენ ერთმანეთს და უფრო კარგი იქნება. ბევრი არის ადამიანი, რომელსაც არ შეუძლია რაღაც საქმე დაკავებულია რაღაც მიზეზების გამო და თუ იქნება ასეთი რამ რო გამოვიდნენ და შეხვდნენ ერთმანეთს, კარგი იქნება. არ მომწონს ესა. რატომ არ მომწონს? რა ვიცი, აი ძველებური გადასახედიდან თითქოს უხერხულია. თანამედროვე რაც იქნება ყველაფერი კარგია, კაც. არ არის კარგი მაინც და მაინც. რატომ? სადახლოდან გაცნობა და სად ინტერნეტით გაცნობილი? ადრე იცი როგორ იყო. ეხლა ტელეფონში წკაპ, SMS-ი წავიდა და სიო უკვე იქახარ. მაგრამ ადრესი არის. ადრე გარიგების ამბავი იყო. შეიძლება ადამიანები ვერ ახდებოდნენ ისე ქუჩაში, ანუ რაღაც უფრაზე ხდება გაცნობა გულს და შეიძლება ისე ვირტუალურად გაიცნონ ერთმანეთი და ქუჩაჯდებიან ჩარჩოებში. ეს აღებია. ამან მოიტაცა. თქვენ? მე გამერიგეს იმ საუკუნეში. და ამ ფორმით ოჯახის შექმნაზე რას ფიქრობთ? არა, ეგ არის იმ სტარი აზრი. შეულებრივ სიყვარულით შეერთვა ყველაფერი ჯობია. ეს ინტერნეტი და ეს ტელეფონი და მესიჯობა, ეს არის ჯამბაზობა. ოჯახების შემოწმება და დაქორწინება კი არ არის, იმათი უზრუნველ ყოფა იმ ქორწილის შემდეგ. გააკეთებენ მაგას, მე ძალი მოვიყვანოთ 1000 პრეტენზია წამიყენოს, მე ითქა. ფულიც გამოაყოლეთ თქო. მე მგონი სახალისო უფრო ვიდრე ოჯახის შექმნის მიზნით. ალბათ გავიხალისებდი, თორე ისე არა. მე არაც. ინტერნეტში რა ვიცი ვინ არის რა არის. ეგ ვარიანტი არ მაქვს. გურჯაანის ჯეოჰოსპიტალის საავადმყოფოს ფსიქოლოგი ნინო მენაბდიშვილი ფიქრობს, რომ საინტერესო იდეაა, თუმცა ყველა ადამიანი ინდივიდუალურია და რამდენად გაამართლებს ეს ინიციატივა მომავლის საკითხია. 10 წლის შეყარებულები არიან და ნუ მეტის და ხდება რაღაც პრობლემები ცხოვრებაში და ისინი ვერ არიან ერთად და ინგრევა ოჯახი. ხო, ნუ არის კიდევ გარიგებითაც არიან. მაგრამ მთელი ცხოვრება ერთად არიან, ერთად ცხოვრობენ და შემდეგ ურთიერთგაგების ამბავია და უყარდებათ ერთმანეთი. მაგას ადამიანები ყველანი ვართ ინდივიდები და მაგას ვერ გავიგებთ მომავალში რა მოხდება და როგორ იქნება, ვერ ვიწინასწარმეტყველებთ. მაგრამ ამ დროისთვის ნორმალური თემა არის ეგ. ჩემი აზრით. დემოგრაფიული განვითარების სააგენტო აქტიურად სექტემბრიდან ამუშავდება. აქ დარეგისტრირება დასაქორწინებელ ადამიანებთან ერთად ქრივებსა და განქორწინებულებსაც უფასოდ შეეძლებათ. ახლა კი გაცნობის სააგენტოზე დეტალურ ინფორმაციას საქართველოს დემოგრაფიული განვითარების ფონდის პრეზიდენტი დავით ხიზანიშვილი მოგვაწვდის. ბატონ დავით, დიდი მადლობა, რომ ჩვენს გადაცემაში იღებთ მონაწილეობას. პირველ რიგში საინტერესოა, რატომ გადაწყვიტეთ, რომ შეგექმნათ გაცნობის სააგენტო? აი, მოგახსენებთ ახლა დეტალურად ამ ყველაფერს, ანუ რა არის ამისათვის საჭირო. ანუ ნების პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რომ ჩვენი ორგანიზაცია დაფუძნდა 2012 წლის 22 მარტს.
და ჩვენი ორგანიზაციის ძირითადი და მთავარი მიზანი არის ვიზრნოთ ერის გამრავლებაზე და დახმარება გაუწიოთ ადამიანებს დაოჯახების პრობლემის მოგვარებაში. ჩატარდა სტატისტიკური მონაცემების აღწერა და როგორც ოფიციალური მონაცემები გვაქვს, წინა წელთან შედარებით, ანუ 2015 წლის მონაცემებს მოგახსენებთ, ქორწინების რაოდენობა, ანუ ახალი შექმნილი ოჯახების რაოდენობა არის შემცირებული 29,157 წინა წელთან შედარებით, ანუ 7.5% არის, ესეც შემცირდა 14-თან შედარებით. ამიტომაც ჩვენი ორგანიზაციამ გადავწყვიტეთ, რომ დავაფუძნოთ დემოგრაფიული განვითარების ეროვნული სააგენტო, რომლის მიზანიც იქნება მთელი საქართველოს მასშტაბით ჩატარდეს დასაოჯახებელი ადამიანების ელექტრონული რეგისტრაცია და შეიქმნას ქვეყანაში ერთიანი მონაცემთა ბაზა, რომლის ანალოგიური დღეს საქართველოს არ აქვს, მაგრამ საჭიროა იყოს და მნიშვნელოვანიც. ანკეტის შევსებისას კონკრეტულად რა ინფორმაცია უნდა მიუთითოს დაოჯახების მსურველმა? გასაგებია, რომ უნდა დაწეროს პირადი მონაცემები, ჰოროსკოპი. სავალდებულო არის თუ არა, რომ ასახოს შემოსავლები მიუთითოს სამუშაო ადგილიც? მოგახსენებთ, ახლა მზადდება უკვე სპეციალური საიტი, სადაც განთავსდება ის კითხვარი, რაც იქნება რეგისტრაციის მსურველი ადამიანისთვის აუცილებლად შესავსები. პირველ რიგში უნდა მიუთითოს სახელი, გვარი, პირადი ნომერი, დაბადების თარიღი. ასევე ანკეტაში შევსების დროს უთითებს თავის ზოდიაქოს, რა პროფესიის ბრძანდება, რა საქმიანობს, ასევე რამდენი და რამდენ წლამდე უნდა გაიცნოს სასურველი პიროვნება, რა პირობებს და მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს და მიუთითებს თავის საკონტაქტო მისამართ, ტელეფონის ნომერს და ელექტრონულ ფოსტას. როდესაც მისი მონაცემები განთავსდება უკვე ჩვენ მონაცემთა ბაზაში, მერე უკვე მოხდება მისი დამუშავება და სასურველი ვარიანტების შერჩევის შემთხვევაში ელექტრონულ ფოსტაზე გადაეგზავნება უკვე შერჩეულ ვარიანტზე სასურველი ინფორმაცია. საინტერესოა ამის შემდეგ როგორ მოხდება უკვე წყვილების გაცნობა და შეხვედრა. ეგ უკვე არის კიდე სხვა საკითხი. არის ერთი მიმართულება, რომ ადამიანები თავისით გაიცნობენ ერთმანეთს და იქნება მეორე მიმართულება, რომ ეს წყვილების გაცნობა მოხდეს ოფისში. კონფიდენციალურობა რამდენად დაცული იქნება, ესეც საინტერესოა. ამთავა ცხადია, მოქალაქის მიხედვით, ანუ როცა მოქალაქე შეავსებს ამ სარეგისტრაციო ბლანკს, იქ უნდა მიუთითოს, უნდა რომ იყოს ეს ყველაფერი სრულად კონფიდენციალურობის დაცვით, თუ უნდა რომ იყოს საჯარო. თუ კონფიდენციალური იქნება, იქნება კონფიდენციალურობა თავიდან ბოლომდე დაცული. ესე იგი, თქვენ დაამუშავებთ მონაცემებს და შემდგომ ანკეტის მიხედვით, რომელიც წყვილებს ერთმანეთს ფიქრობთ, რომ გაუგებენ, შეახვედრებთ? თავისთავად ცხადია, უნდა დაამუშავდეს. სხვა შემთხვევაში განცხადება მსვლელობა არ მიეცემა. და სხვათაშორის ჩვენი სიახლე, ანუ რასაც ახლა ჩვენი ორგანიზაცია საქართველოს დემოგრაფიული განვითარების ფონდი აპირებს, ეს არის ინოვაცია, სიახლეა, მინდა ვთქვა, მსგავსი რამე საქართველოში კი არა, ჯერ კავკასიაშიც კი არავის არ მოუფიქრებია და არ გაუკეთებია. ბატონ დავით, სააგენტოს მუშაობა ადამიანურ რესურსს მოითხოვს და ეს ალბათ დითანხებთან არის დაკავშირებული. თქვენ ვინ გაფინანსებთ? სხვათაშორის, აი კარგად დამისვით შეკითხვა, მინდა გითხრათ, რომ ზუსტად ორი დღის უკან ჩვენ შევიტანეთ წერილი საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბატონ გიორგი კვირიკაშვილის სახელზე, სადაც თხოვთ საქართველოს მთავრობას, რომ ფინანსური დახმარება საპილოტო პროგრამის ფარგლებში გაგვიწიონ, რომ ეს ჩვენი დაწყებული გეგმა თუ პროექტი განვახორციელოთ და არ გაჩერდეს. იმედი ამ ფინანსებს მოიძიებ და წარმატებას გისურვებთ. ასევე საინტერესოა განქორწინებულებსაც თუ შეეძლება თქვენი სააგენტოთი სარგებლობა. რა თქმა უნდა, სხვათაშორის ჩვენი ერთიანი მონაცემთა ბაზა დაიყოფა სამ ჯგუფად. საერთოდ ისეთი ადამიანები, რომლებიც ქორწინებაში არასოდეს ყოფილა ნამყოფი, გაცილებულები, ანუ განქორწინებულები და ქრივები. მე ეს თითოეული ჯგუფი უკვე პროფესიების მიხედვით იქნება დაყოფილი, ასაკობრივი ჯგუფები გაკეთდება. საკმაოდ საინტერესო საქმეა რა და ეს ხალხს ჭირდება. დღეის მონაცემებით ქვეყანაში არის 100,000-ზე მეტი დასაოჯახებელი ადამიანი, 100,000-ზე მეტი, ცოტა კი არ არის. და ეს სიახლე, ანუ რასაც ახლა ჩვენ ვაკეთებთ, თქვენ წარმოიდგინეთ რამდენ ადამიანს გამოადგება.
Բատան դավիտ, կեն դու գաղք տրայի մեկ գամոցտիլ է ամսպերոշի։ Սակմալ դիրի գամոցտիլ է բամակ մինդա գիտխրատ ամսպերոշի, իրա չէ մի դապուզնեպուլի է գացնովա դավուջախիպիս ծենտրի, ռոմելի ծարսեպով սամցութեսուս դա պունկցիոն Ես արույցոտի խշիրը ծխույլաբի սիխարուլիտ կունիան ոջախ սերտմանեց լեբի խուտեբիան, թումցա մալև է շորդեբիան, թք են ռոգոր ախեր խեպտրոմ, թք են գացնոբի շեմտեք ծխույլաբմա դիտխանստա ասե բետնի էրա դիտխորոն։ Սխատ Ուկե թավիդան բոլոմդե շես ծավուլիլիակ էրտմանետիս բիոգրապիա, էրտմանետիս անկետեպին անախիակ, հիտսիան ռավուկարս, ռավուկարս, խոբիրակս, զոդիակոս նիշնեպի եմտխովա էրտմանեց, դա պակտի ուրատ զուստատ Սգավսի օրգանիզացի է արսեպովց, դա ադամիանևի միդի են, դա իկ շիակ թավիտի մոնացեմ է բիլան ու գանացխատ է բիտա, իկ իդան ոջախտև բիլան, դա ես մատույս պրեստիժի ծարի, այրան մակ սա կարտոլոշի ծոտամայից ուտրադրոտ չվենի օրգանիզացիա պունկցիոներպս միսի ուծ մինդեսովիս Սակարտոլուս կատալիկոս պատրիարկիս իլիա մեորիս լոցոք ուրտխեույիտ։ Սխատաշորիս մինդա գիտրատրով չվեն թելավշի աղությիլ Ախալգազրդաբիս պրոբլեմեբի գուրջանշի, մատի ումրավլեսովա մի իչնևցրոմ ռայոնշի գամի թարեբիս պերսպեկտիվա առակուսրատգան սոպլեպշի սադացիսինի ծխորոբ են սպորտուլի ինտելեկտուալուրի դա կուլտուրոլի գոնիսեպեբի թ Ախարգազդուբա իխրեվածին թատաց խուարամիսկեն մինայիտան առայիս ծամախալիսեպ էլի սետքատ ակտիվում էլի ումլեմից պավուշեպ ծամախալիսեպ սիմիսկենրոմ իղոն գանատլիպա։ Ակշեքրեպելի ախալգազրդեպի գուրջանիս ռայոնիս սխոտեսխո սոպլեպշից խավրոպեն, ախլոց ախալգազրդուլի պեստիվալիստույս չամովին են գուրջանշի, դումցը ասատիս այնտերեսոտ դղեբի մատույս իշույատիա, ամբոբեն ռոմիսինի մոկլեպուլեպիարիան Չեմի ազրի ծախրնուցիպում դա իրնոս ուպրոմ էտի ինտելեկտուալ ուր թամաշի ունդա չատ արդես ռագացսանում պրոյեկտեմի գանախործի էլ ոն թունդացրոմ պահուշվեմ իրայի մեսախի ծաղախալիս ոնես իկնեպատունդաց Իշյատատ տարդեպա գունիզև էպի սպորչի։ Ակտի ուրի բավշուր ալան էր ուտիլովր ակտի ուրա չավերտու սամակալակոց խորեպաշի, ասավ է սպորտ ուրծ խորեպաշի, դա մեպ իրադա ձալիան մակլիարով գուրջան սարգարջն է սպորտ կոմպլեկսի, Հատրստա մեր է մուաղթինոն ամգոլոպերս կահանալիսեպա էրթած դա ձալիան գուակլի ասկոլպեր բիբլիոթեք էպից արիս մագրամուկ ամ բիբլիոթեք էպշի աղարարսես թանամեդրովեց իգնեմի լիտերատուրասակիտ խավի, ռոմեց ուպրոտ Ուակ էթեպ պրոյեկտեպ սախեմցիպով գխմարիվա, մագրամ ուկ էթեսի կենբար ուպրոմ դագ գխմարոն դա մատկան պխարդաց այրավի գրծնոտ, դակ էստե ոտես գացուլետի պրոգնամը բիս ազղոր գարետ, ուծխորյանը բիս շեստ ծավլ
გავთვლი რომ ჩვენ სკოლაში ანუ ზოგადად კარგი იქნებოდა ლიტერატურული კაფის გაკეთება, იმიტომ რომ ეს ბავშვებს ხოლმე შეუწყობდათ მისულიყვნენ დაესვენათ მეგობრებთან და ასევე განმანათლებელი კუთხითაც კარგი იქნებოდა. ჩვენ რადგან გვინდა ევროპაში შესვლა და ევროკავშირში ასევე უნდა იყოს ბანაკები, რომელიც მოიცავს საზღვარგარეთ გასვლას. ბავშვები უფრო განვითარდებიან და უფრო მეტ ცოდნა შეიძლება. ახალგაზრდების განვითარებაზე ადგილობრივი ხელისუფლება ბიუჯეტიდან წელს 24000 ლარს დახარჯავს. სამომავლოდ კი თანხის გაზრდასაც აპირებენ. მინდა ვუთხრა ჩვენს ახალგაზრდებს, რომ ივნისის თვეში, ივნისი-ივლისი ვიცით, რომ ჩატარდება ევროპის ჩემპიონატი, ევრო 2016, და ჩვენ გეგმავთ, რომ მთელი თვის განმავლობაში ყოველ საღამო ახალგაზრდებს მივცეთ საშუალება ღიაცის ქვეშ მოვაწყოთ ევრო 2016-ის ყოველდღიური ჩვენება. ახალგაზრდებს ამ პრობლემების გამო რეგიონში ცხოვრების სტიმული დაეკარგათ. თითქმის ყველა მათგანი სურვილია, რომ მშობლებმა საცხოვრებლად დედაქალაქში გადაიყვანონ, რადგან აქ მათი განვითარების პერსპექტივას ვერ ხედავთ. ახალგაზრდული ფესტივალი გურჯაანი 2016-ის ფარგლებში დღეს კურორტ ახტალის ტერიტორიაზე მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა ინტელექტუალური, კულტურული და სპორტული ღონისძიებები გაიმართა, რომელშიც მონაწილეობას გურჯაანელებთან ერთად კახეთის სხვადასხვა მუნიციპალიტეტის სპორტსმენები იღებდნენ. ფესტივალის ჩასატარებლად ადგილობრივი ბიუჯეტიდან 8000 ლარი გამოიყო. იგი ტრადიციულ სახეს მიიღებს და ამიერიდან ყოველ წელს გაიმართება. ფესტივალი გალა კონცერტი დასრულდა, სადაც მუსიკალური და საცეკვაო ნომრები თბილისიდან მოწვეულმა მომღერლებმა და მოცეკვავებმა შეასრულეს. ჩვენი რა ჩატარდა, ყველაფერმა კარგად ჩაიარა. დიდი მადლობა მინდა მოვახსენო გურჯაანის კულტურის სამსახურის პალატას. და ესეთი ახალგაზრდული ფესტივალები კარგი იქნება, რომ ცოტა ხშირად ჩატარდეს. რავი, მშვენიერი ატმოსფერო იყო. ძალიან კარგი ფესტივალი იყო, უკვე აქტიურ ფაზაში არის შესული. ძალიან სასიამოვნოა, როდესაც გურჯაანში ასეთი აქტივობები ტარდება, რადგან ახალგაზრდებს აქვთ გასართობი, ან ეძლევათ გართობის საშუალება. განწყობა იმაზე მეტად ამაღლებულია, ვიდრე მოველოდით, იმიტომ რომ ძალიან კარგი პირველ რიგში აურა ამიდით ხელს უწყობს. ძალიან გულშემატკივრობენ მსვენელებიც, ხალხიც. აქო იმართება ძალიან ბევრი რაღაცა შეჯიბრებები, რომელსაც გავაკეთეთ ასევე ბიჭები. ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს აქ ვარ. არაჩვეულებრივი გარემო არის. დიდი იმედი მაქვს, რომ მაყურებელი ასევე ძალიან დადებითი ემოციებით შეგხვდება. ჩატარდა ასევე კონცერტი, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს თბილისის მოწვეულმა ჯგუფმა, ბენდმა, ერთმა მეოთხემა და Next Level-მა, მოცეკვავეთა ჯგუფია ეს. აი ამ ფესტივალის გამართვის მიზანი არის შემდეგი, რომ ახალგაზრდებისთვის რეგიონში რაღაცა აქტივობები შევქმნათ, გაერთიანონ ეს ადამიანები, ახალგაზრდები მოვიდნენ, ისიამოვნონ. მელანში აღმოჩენილი ღვთაების ქანდაკებები National Geography საქართველოს სტატიაში მოხვდა. ავტორი 4 ქანდაკებას, რომელიც ნაყოფიერების სიმბოლოს წარმოადგენს, მელანელ ღვთაებებს უწოდებს. ძეგლთა დაცვის სპეციალისტის განმარტებით, ქანდაკებები მელანში მდებარე წარმართული სამლოცველოში 1962-1967 წელს არქეოლოგიური გათხრების დროს აღმოაჩინეს. მისივე თქმით, სამი საქართველოს ეროვნულ მუზეუმში, ხოლო ერთი გურჯაანის ისტორიულ ეთნოგრაფიულ საცავში ინახება. ეს ხანდაკებები არის მნიშვნელოვანი. ერთი ხანდაკება ნაყოფიერების ღვთაებას აღნიშნავს, ვინაიდან ნაყოფიერების სიმბოლიკით არის დატვირთული, ხოლო მეორე ხანდაკება, რომელიც აღმოჩენილი იქნა მელიღელე მეორეში, მეცნიერთა ვარაუდით ომის ღვთაებას წარმოადგენს სიმბოლურად, ვინაიდან ამ სამლოცველოში აღმოჩენილი იქნა ასობით საბრძოლო იარაღი, საბრძოლო საჭირველი მოსახლეობისაგან შეწირული წარმართული ხანის სამლოცველოსთვის. და ეს მეცნიერებს აფიქრებინებს, რომ იგი წარმოადგენს ომის ღვთაების სიმბოლურ ქანდაკებას. ეს სწორედ ის ქანდაკება, რომელიც ძველ წელთაღრიცხვის მე-17 საუკუნეებით თარიღდება, არის ყველაზე შედარებით დიდი ზომის და ამჟამად ეროვნულ მუზეუმში არის დაცული. გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. მთავრობა სტარტირების დაფინანსების პროგრამას იწყებს. აღნიშნული გადაწყვეტილების შესახებ პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა მთავრობის სხდომაზე ისაუბრა. მისი განმარტებით, პროგრამის მონაწილე შეიძლება გახდეს საქართველოს ნებისმიერი მოქალაქე, ვისაც აქვს ინოვაციური საინტერესო ბიზნეს წინადადება და მისი განხორციელებისთვის ესაჭიროება დაფინანსება. პირველ ეტაპზე პროგრამისთვის გამოიყოფა 11 მილიონი ლარი, ხოლო შემდეგ ბიუჯეტი გაიზრდება 35 მილიონ ლარამდე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა, გამომდინარე იქიდან, რომ იგი იძლევა საშუალებას
დამწყებმა ბიზნესმა და ასევე ინოვაციურმა და ტექნოლოგიურმა ახალმა ბიზნესმა მიიღოს დაფინანსება ყველანაირი უზრუნველყოფის და გირაოს გარეშე. ძალიან მნიშვნელოვანია იმ კუთხითაც ასევე, რომ პირველად ხდება საქართველოში ინოვაციური იდეების დაფინანსების ინსტიტუციონალიზაცია, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება საერთოდ ინოვაციური პოტენციალის განვითარების კუთხით. საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვისა და განვითარების, ასევე ტურისტული პოტენციალის მაქსიმალურად დაცვისების მიზნით, მთავრობა სივრცით ტერიტორიული მოწყობის დოკუმენტებზე მუშაობას იწყებს, რაც 4-პუნქტიანი რეფორმების გეგმის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ინიციატივაა. ამ მიმართულებების გეგმიური კანონზომიერი განვითარება მოხდება, რათა ერთის მხრივ მოხდეს კულტურული მემკვიდრეობის და იქ არსებული უნიკალური ეკოსისტემის შენარჩუნება, ხოლო მეორე მხრივ განვითარდეს ტურისტული პოტენციალი და არ მოხდეს სტიკიური განვითარება, მოხდეს გეგმაზომიერი სივრცითი განვითარების გეგმიდან გამომდინარე განვითარება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ის უნიკალური ეკოსისტემა, რომელიც აი ამ ორი მიმართულებით არსებობს ჩვენს ქვეყანაში. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ქრთამის აღების ფაქტზე საბაჟო გამშვები პუნქტის მტკვარის მებაჟე ოფიცერი პაატა ირემაძე დააკავა. გამოძიების მიერ დადგენილია, რომ ბრალდებულმა აზერბაიჯანიდან საქართველოს ტერიტორიაზე დიდი რაოდენობით ვეტერინარული მედიკამენტების ფარულად უკანონოდ შემოტანაში დახმარებისა და მფარველობის სანაცვლოდ მოქალაქისგან ქრთამი აიღო. მას 11 წლამდე პატიმრობა ემუქრება. თამის აღების ფაქტზე დავაკავეთ გარდაბნის რაიონის სოფელ ვახტანგიში საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარზე მდებარე საბაჟო გამშვები პუნქტის მებაჟე ოფიცერი, რომელიც კორუფციულ გარიგებაში შევიდა ერთ-ერთ მოქალაქესთან და გარკვეული თანხის სანაცვლოდ მას მისცა უფლება საქართველოს ტერიტორიაზე უკანონოდ გადმოეტანა ვეტერინარული მედიკამენტები. აღნიშნულ საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 338 მუხლის პირველი ნაწილი, რაც ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 11 წლამდე ვადით. შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრ ას-12 საქართველოში ვიზიტით მყოფი 16 გერმანელი ჟურნალისტი ეწვია. სტუმრებს ას-12-ის დირექტორმა გიორგი ბიჭაშვილმა უმასპინძლა და კოლ-ცენტრი დაათვალიერებინა. გერმანელი ჟურნალისტები გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრში ზარის მიღებისა და შეტყობინების დამუშავების პროცესს დაესწრნენ. მედიატურში ბერლინის პრესკლუბის წევრები მონაწილეობენ, რომლებიც გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის წამყვან მედია საშუალებებს წარმოადგენენ. ასორმეთმა უმასპინძლა გერმანულ ჟურნალისტებს გლუბს, ჩვენ გავოცანით ჩვენ სამუშაო სპეციფიკა, ჩაუტარეთ პრეზენტაცია და ვისაუბრეთ მიმდინარე და სამომავლო პროექტებზე. გამშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. სომხეთის მთავრობამ დაამტკიცა კანონ პროექტი, რომელიც თვითგამოცხადებული მთიანი ყარაბაღის რესპუბლიკის დამოუკიდებლობის აღიარებას ითვალისწინებს. ამის შესახებ BBC წერს. გავრცელებული ცნობით, კანონ პროექტი მთავრობის ხდომაზე დღეს სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ შავარშ კორაჩიანმა წარადგინა. უახლოეს მომავალში დოკუმენტი დასამტკიცებლად სომხეთის პარლამენტს გადაეგზავნება. ისლამურმა სახელმწიფომ სირიის ქალაქ ჰომსიდან 120 კილომეტრში მდებარე გაზის საბადო ელ-შაერის ნაწილი დაიკავა. ამის შესახებ არაბული მედია იტყობინება. გავრცელებული ცნობით, ამ დროისთვის სირიის სამთავრობო ძალები საბადოს გათავისუფლებას ცდილობენ. ელ-შაერი სირიაში ყველაზე დიდი გაზის საბადოა. იგი ქვეყნის ეკონომიკისთვის სტრატეგიული მნიშვნელობისაა. სირიის ჯარები მას ისლამური სახელმწიფოს თავდასხმებისგან 2014 წლის შემდეგ იცავდნენ, თუმცა მასზე იერიში რადიკალ მებრძოლებმა მოულოდნელად მიიტანეს. ახლა კი საინტერესო ამბები, რომელიც პალიტრათივი მგავრცელა. ჰონგ-კონგში კრისტის აუქციონზე მწვანე ბრილიანტ საფირის სამაჯურს, ჰერმესის ბრილიანტებით გაწყობილ ნიანგის ტყავის ჩანთას, ჟან-პოლ გოტიეს ქურთუქსა და სხვა ნივთებს გაიტანენ. ეგრეთ წოდებული ავრორას 5-კარატიანი მწვანე ბრილიანტისა და სამაჯურის საწყისი ფასი 2.10 მილიონი დოლარი იქნება. კრისტის აუქციონი ჰონგ-კონგში 27 მაისიდან 1 ივნისამდე გასტანს. ჩინელმა მეცნიერებმა გამოიყვანეს ღორის ჯიშები, რომლებიც ღამი ანათებენ. ეს ყველაფერი კი იმის წყალობით გახდა შესაძლებელი, რომ ემბრიონებში მედუზას გენები შეიყვანეს.
დღის სხვა ამბები: ახალი ზელანდიის პოლიციელების ვიდეორგოლი გაქცეული კაცის ცეკვა ინტერნეტ სივრცეში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული გახდა. ეგრეთ წოდებულ აქციაში ჩართულმა ახალი ზელანდიის პოლიციელებმა სხვადასხვა ქვეყნის ძალოვანი უწყებები გამოიწვიეს. კოლეგების გამოწვევას ნიუ-იორკის პოლიციის დეპარტამენტმა ცეკვითვე უპასუხა. ფიფას ახალი სანაკრებო რეიტინგი გამოქვეყნდა, სადაც საქართველოს ნაკრები კვლავინდებურად 123 ადგილზეა. მარტში ჩვენმა ნაკრებმა ახალი მთავარი მწვრთნელის ვლადიმირ ვაისის ხელმძღვანელობით პირველი ამხანაგური მატჩი ყაზახეთის ნაკრებთან გამართა. შეხვედრა ფრედ ანგარიშით 1-1 დასრულდა, მას შემდეგ საქართველოს ნაკრებს არ უთამაშია. რეიტინგს ისევე არგენტინის ნაკრები ლიდერობს, ბელგია მეორეზეა, ხოლო მესამე ადგილს ჩილე იკავებს. ახლა ამიდი ჩვენს ეთერში. ასეთი იყო დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება. მე ნინო სამნიაშვილი მომავალ კვირამდე გემშვიდობებით ნახვამდის.